NATO-ს საპარლამენტო ასამბლეის პოლიტიკური კომიტეტისა და საქართველოს NATO-ს საპარლამენტთა შორისო საბჭოს დელეგაცია საქართველოს სამდღიანი ვიზიტით ესტუმრა. Პირველი შეხვედრა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის დელეგაციას საქართველოსი NATO-ს ქვეყნების ელჩებთან და NATO-ს სამოკავშირეო ოფისის წარმომადგენლებთან ჰქონდა. Ეს ვიზიტი არის კარგი შესაძლებლობა ასამბლეის წევრები უკეთ გაეცნონ ქვეყანაში არსებულ სიტუაციას. Მათ შორის რა გავლენა შეიძლება იქონიოს რეგიონზე ყირიმის მოვლენებმა, ასევე როგორი პოლიტიკური და ეკონომიკური სიტუაციაა საქართველოში. ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა მომავალ სამიძე უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები მნიშვნელოვან საკითხებზე, მათ შორის საქართველოსთან დაკავშირებით. Თქვენი დიპლომატები მუშაობენ მოკავშირეებთან, რათა საქართველოს პოზიცია უკეთ გააგებინონ მათ. NATO-ს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის წევრებმა დღეს შეხვედრა საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებთანაც გამართეს. Ქართველი პარლამენტარების განცხადებით, შეხვედრაზე ერთ-ერთი განსახილველი თემა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის დაკითხვაზე დაბარება იყო. Შეხვედრაზე საქართველოს მიერ რეფორმებისას მიღწეულ პროგრესსა და უკრაინაში მიმდინარე მოვლენების ფონზე საქართველოს NATO-ში გაწევრიანების პერსპექტივაზეც იმსჯელეს. Mati viziti are sa tkona zalea mnishnolovani, imtore chven gvinda ro tavis tvalit da inakhom tu ra politikuri procesebi mimdinareobs kveqanashi, ra reformebi tardeba da ramdenat vtsdilobt rom dauakhovdet NATO standardebs. Chven darzonebuli vart rom zalean pozitivuri angarishi shedgeba, titon ganzqobebi tsinasar shemilia gitkhobt rom zalean pozitivuri ari, qola aghnishnavs rom bolo 2 tsilis ganmalobashi sakartvelom mnishnolovan progress miaghtsia, shesabamisat aseve arian ganzqobili imistvis rom ეს პროგრესი დაფიქსირდეს უელსის სამიტზე და ამ ვიზიტის ფარგლებში ისინი სწორედ აი ამის დასარწმუნებლად არიან ჩამოსულები. რა თქმა უნდა, განვიხილავთ და ჩვენი მხრიდან ყველანაირად ხარს დაუჭერთ იმას, რომ საქართველოს მიენიჭოს მაპი, მაგრამ ამავე დროს რა თქმა უნდა, საქართველოს შიდა პოლიტიკური სიტუაცია და ბოლოდროინდელი მოვლენებიც განიხილება დღევანდელ შეხვედრაზე. Საქართველოსა და NATO-ს დაახლოების ფორმატებსა და ამ მიმართულებით მიღწეულ პროგრესზე ისაუბრეს დელეგაციის წევრებმა გიორგი მარგველაშვილთან შეხვედრისას. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ცნობით, მხარეებმა რეგიონში არსებულ ვითარებასა და უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზეც გაამახვილეს ყურადღება. NATO-ს პოლიტიკური კომიტეტი ჩამოვიდა საქართველოში, შეხვდა საქართველოს პრეზიდენტს. ძალიან მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა საქართველოსთვის იმ პერიოდში, როდესაც რეგიონში ვითარდება საკმაოდ მძიმე მოვლენები. NATO-ს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის წევრები საგარეო საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების წარმომადგენლებსაც შეხვდნენ. შეხვედრების მთავარი განსახილველი საკითხი საქართველოში გატარებული რეფორმები და NATO-ში ინტეგრაციის მიზნით ქვეყნის მზაობა იყო. მხარეებმა რეგიონული უსაფრთხოების საკითხებზეც იმსჯელეს. დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით რუსეთის აგრესიის ფონზე ამ შეხვედრას განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. დღესდღეობით არის ძალიან მნიშვნელოვანი, ბევრი შეხვედრები იყო პარლამენტში, საგარეო საქმეთა სამინისტროში დეტალურად განიხილავთ საგარეო პოლიტიკის ძირითად მიმართულებებს, ჩვენ მიღწევას NATO-ში და ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. NATO საპარლამენტო ასამბლეის ვიზიტი არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. განსაკუთრებით უკრაინაში მიმდინარე განვითარებების ფონზე თითოეულმა დელეგატმა ძალზე დადებითად შეაფასეს ის პროცესი, რაც მიმდინარეობს თავდაცვის სფეროში, ჩვენი კონტრიბუცია ავღანეთში წარმოებულ ოპერაციაში, ასევე თავსებადობის ის დონე, რომელიც ჩვენ ალიანსთან გაგოჩნდა. ვისაუბრეთ საქართველოს შეიარაღებულ ძალებში გასატარებელ რეფორმებზე. ჩვენ ასევე ვაგროვებთ ინფორმაციას საქართველოს თავდაცვის პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩვენ არ ვაფასებთ მას, მხოლოდ ვაგროვებთ ინფორმაციას ჩვენი ანგარიშებისთვის, რომელსაც NATO-ს საპარლამენტო ასამბლეის მომდევნო სხდომაზე წარმოვადგენთ. დღის ბოლოს NATO-ს დელეგაციის წევრები საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს შეხვდნენ. ჰქონდა ძალიან საინტერესო, ძალიან მეგობრული, ძალიან შინაარსიანი შეხვედრა. აშკარაა, რომ საპარლამენტო ასამბლეის დონეზე, სხვადასხვა ქვეყნების პარლამენტის წარმომადგენლების დონეზე არის სრული გაგება იმისა, რომ უკრაინაში მიმდინარე მოვლენები, ეს მხოლოდ უკრაინაში არ ხდება, მას აქვს გავლენა ჩვენს რეგიონზე, საქართველოზე და საჭიროა უფრო ეფექტური და ესეთი შედეგიანი ნაბიჯების გადადგმა. ამ წუთებში კი შეხვედრა ქართველ სტუდენტებთან მიმდინარეობს. საპარლამენტო ასამბლეის პოლიტიკური კომიტეტის წევრები ხვალ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებსაც შეხვდებიან. ვიზიტის ფარგლებში ისინი ვაზიანის სამხედრო ბაზას და კონფლიქტის ზონასაც მოინახულებენ.